ქალებს იგოცნიან ჩემი სიმღერები შენ, ჩემი ცხოვრების ერთავ. იმიზეს დაგიკრიფ თათმებში ჩაგაცნავ, გოცნებო სულს ჩემი გერბას, ნისლებს გამოვატან ჩემს ხურის ტკივილებს, სიმღერას იმღერებს ქარი, ნაადრე ვენძელას შენ სახელს დავარქვე ფიქსისებოს ცუდა დარი, შორს მთებში ცისკიდე აანთებს ალიონს, ფუტკარი ყვავილთან მივა, დაირის ცვარივით ჩემს წმინდა ოცნებს ექნება მზიანი დილა, შენ მონატრების შორეულ ბილიკებს, დაპლახავ ვითშმაგი მოხმე, ქალებს კი კოცნიან ჩემი სიმღერები, სურს შენ უშვებებში მოგდე.